იმერელი მშენებლები ზღვაზე. თამანერე თავი რა ამბავი არის ბიჭო, ნაყინის ჩვიდილარი აღარ გინდა ქალბატონო კვალიტში ჩამოსვლა. გეიღვენე მამია ბიჭო, სასახლე აქ არის შემსროლი. ეს რა თვი? მამია. შეხედე ბიჭო, ორი წუთი დავტოვე ადამიანი და მეეფარა ეგრევე თუ არა, სად არის ბიჭო, მამია? ბიჭო, ეგ ადამიანს აქ ბუნგალო გითხრა რომ დამიმთავრეთ ამ სეზონზეო. ივლისში დაიწყო შემამაცხონებულო და მაინდამაინც ოქტომბერში უნდა ჩავაბაროთ. მამია! უფ, დედა. მამია თქვა! უფ. სად რა კაია? სად ხარ ბიჭო? თავი გედევიბანე ბიჭო, წეხა მსვარკავდი, სუსახელში დამეყარა ის რა ქვია. ეს ცეცხლია თუ რა უჩდება? თავი ბიჭო? ზღვაში გედევიბანე ბიჭო. შამპუნი ხო დე? შამპუნი დავისხე, ცოტა ქიაქავთა და იცინოდა ხალხი იქანა, მაგრამ მე სასაცილოდ მაქვს ახლა წვირე თუ არ გებიშორე მე. მასე არ ხვეწები, რა იქნება, დავამთავროთ ეს ისა რა იქნება. გაზეთისგან ეს რო გაიკეთე რა უყავ? რა ქუდი? ქუდი. პლავკას გადავაკეთე, გაჩვენო გინდა? გაჩერდი, რა უნდა მაჩვენო, რო ღლეცინებდა იმას. რა ჩაფუთნულ ხარ ბიჭო, ეს შუა ზღვაში ბიჭო. რა ჩაფუთნულ ზღვაზე ბიჭო, გეიხადე მაგე ბიჭო, რა რაღაცა შენი საგარეო მაცვია, რაღან ლუსმანი ვერ სად მივაჭედე რომ ჩამოგვიდო და. რა ბიჭო, მამისმინე რატო არ ჩადიხარ წყალში შენ? რა წყალში, წყლის მეშინია, არ იცი? მაგიტო არ მუშაობს სანტექნიკას, მაგიტო არ იღებს საქმეს სანტექნიკაზე. ვა, რა თქვა ბიჭო, რა. რატო შენ ახლა ვერ ღლეცინის, მე შვიდე ეს დავამთავროთ, რა იქნება? მამია, მამისმინე რა გინა? ივლისში დაიწყო. მერე რა გინა ბიჭო, ივლისში რო დაიწყო? ხო და იმ ადამიანს მაინდამაინც ოქტომბერში რაღაც უნდა ეს ბუნგალო ბიჭო. რა ვქნა ბიჭო, ბიჭო, რა ვქნა ბიჭო, მე რაც შემიძლია ვმუშაობ ბიჭო. ხო, არაფერს არ მუშაობ. ესე ვინ შეკრა თუ იცი, ესენი კარკასები აქანა. რა ვიცი მე ვინ ბალიფეხა გივიამ შეკრა ბიჭო. მალადეს ბალიფეხა გივია. აგერ ნახე, 43 ზუსტი არის. 43 56 დაჯენილი აქვს ტოჩი ტოჩზე. აი, ახლა აღარ უნდა მომისმინე, გეხვეწები. აღარ რა იქნება დავფაცურდე ეს პატარა და დავამთავროთ, გევიყვანოთ რა იქნება ეს მეც ხო, დავამთავროთ, მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვი ახლა შენ გრამატიკა კარგად იცი გეიგე. რომელი ფრაზა არის სწორი ახლა? გევიბანჯღვალებ თუ გევიჩანჯღალებ? მითხარი წინადადებაში. წინადადებაში გეტყვი. ესე იგი, ამ საქმეს რომ მოვრჩები წყალში გევიბანჯღვალებ თუ გევიჩანჯღალებ? არა, გრამატიკულად ორივე სწორი არის. ორივე სწორია, ხო. ოღონდ ერთი განსხვავება არის, გევიხვანჩალებ არის მხოლობითში. ხო. და გევიბანჯღალებ არის მრავლობითში, ანუ მეც თუ წამიყვან, მაშინ არის გევიბანჯღალებ. თორე ისე თუ იხმარე, ხო, გრამატიკულად არის სუფთა ნონსენსი იქნება, მაგ. ხო და არ ივარგებ მაგის. რა იქნება ბიჭო? გრამატიკული ნონსენსი იქნება. ნონსენსი კი არა, ეს კოქტეილი შეუკვეთებარე და დოუჯექი იქანა იმას, რა ქვია, ბარმენს, წი. აი რაღაცა მუსიკებზე იქანა. რა რა მინა ბიჭო, რა რა მოძრაობები არის ეს, რა. რაც არის ეგ არის, ცოტა ზღვა გეუბნები, მე მიმოყოლია შენ ახლა რაღაც ეს დავამთავროთ, გევიყვანოთ ბოლო გეხვეწები, რა იქნება, დავამთავროთ ეს ბიჭო, სირცხვილი არის ბიჭო, რა იყო იმ ძალიან სირცხვილი არის ქე რო მანქანაში გაგეპარება, მარტო რომ მოდიხარ და ხელს რო გაგიქნებ შენი ახლობელი და უაჭველი რო უნდა გოუჩერო, გეიგე? ეგ არის სირცხვილი რა. ეს რა ენა ბიჭო? მომსპარი ბიჭო, რა ენა მაქვს და მომსპარი ენა მაქვს. ამიღლიცინება მე ადამიანი არის ისა. ისე მამია მომისმინე. აბა რა გინდა? ეს ბუნგალო ცოტა უკან რო დავწიოთ, არ ჯობია ბიჭო, ძალიან ბიჭო, ახლოს. მამისმინე ნახაზში მე რო წევიკითხე, აგერ იყო ზუსტად. ე ასე იყო გავლებული ფეხით გოუსვი თავიდანვე ასე. გევიგე რო იყო ასე ნახაზში, მაგრამ ორი ქაფჩა წამართვა ტალღამ და გავწიოთ ცოტა უკან რა იქნება ბიჭო. ბიჭო, ქაფჩები ქე წაგართვა, მაგრამ მოსაზელად რა ვარი კაია გადაურევ ცემენტს და ერთი ტალღა დაასხავს და მოზილავ ეგრევე ბიჭო, რა უნდა მაგას? მაგისთვინ არის კაი. არ არის მასე, არ მოგიწევს ვედრებით წიკვა ბიჭო. ო წიკვა თუ არა სულ შენ წიკულობ ბიჭო. მეცა შენ წიკულობ აბა ბიჭო. აბა ვინ წიკულობს ესე იგი? შენ კი არა ჩემი ბავშვი წიკულობს ბიჭო მთელი დღე ბიჭო. რა წიკა ბიჭო, იქიდან არაფერი ორი ქაფჩა გამაწიკა ბიჭო. ამოვწიკე მე და ჩემმა ბავშვმა, შენ რა ამოწიკე ბიჭო? შენ რა ამოწიკე ბიჭო? ჩემი ამოწიკული არის ბიჭო, აბა შენი ამოწიკული არის ყველა ბიჭო. რა მე ბიჭო? ყოველთვის მე არ ვწიკავ ბიჭო, ზალია. არ წიკავ. ხო, არა არ ვწიკავ ბიჭო. მე ვწიკავ და ჩემი ბავშვი წიკავს ბიჭო. ვინც წიკავს მაგას რა გინდა ბიჭო შენ აღარ მე ვწიკულობ თქო რო გითხარი. არაფერს არ წიკავ შენ. თუ არ წიკულობ მე ჩემ ბავშვს დავავალებ და ის ამოწიკავს იმ წყალს ბიჭო. შენი არაფერს ამოწიკავი არ არის. ბიჭო რა არის ეს რა? გამარჯობათ, გამარჯობათ. ხო გთხოვეთ დასრულება ობიექტის. გეც პასუხი. ბიჭო ბუნგალოს აშენება გთხოვეთ. ხო. სასახლეს ხო არ მიშენებთ მაგის ნეტა სასახლე გეთქვა ჯიგარო. ნეტა სასახლე გეთქვა მაგას უცებ ავაშენებთ. ეს ბუნგალო ცოტა რთული არის მესმენ გესმენ. შენ ბიჭო ნორმალური თუ ხარ რა ბუნგალოს მოანდომე აგერ რა ქვია სამი კვირა და სასახლეს მოუნდებოდი ოთხი წელი. ბიჭო, ოთხი წელი ქე მოუნდებოდი, მაგრამ შენ ბუნგალოს აგიშენებდი და მე ავაშენებდი იქით ჭიათურაში ერთ სახლს კიდე. ასე არ არის ზალია. ხო არის ამშენებელი ხარ, მარე ორი აგიშენებია და ააშენებ კიდე. ბიჭო შეხედეთ აგერ იმ ტიპმა და თქვენ დაიწყეთ ერთ დროს. ხო. შეხედე იმან 25 სართული ააშენა და შენ ეს ვერ დამითავრე. მერე 25 სართული ზალია, მოდი აქა დამიდექი გვერდზე. იმა რო 25 სართული ააშენა და ჩემი აშენებული ბუნგალო ერთი და იგივე არის. 10 ბალიან მიწისძვრას უძლებს ჩემი ბუნგალო ბიჭო. რატო 15-ს არ გოუძლებს? რატო ვერ გოუძლებს? იყოს 15 რავა, ჩემი რა მიდის ბიჭო? ასე არის ძმაო. არ უნდა ამეყვანა რა იმერელი ხელოსნები რა, ჩემი დედა ვატირე რა, მინდოდა. გეიგონი რა თქვა ბიჭო ამ კაცმა? გეიგონი რა თქვა ბიჭო რა? იმერელი ხელოსნები არ რო ჩემი გულისთვის ბიჭო, იმის დედა ვატირე ზალია სქესის გადაკეთება რო ჩემს დროს თუ არ გადავიკეთო ბიჭო. მაგ უნდა ეთქვა ხამაჭარელ კაცს. რა ჩემი ბიჭო, მე მოუგვარებ მე შენ მაშინ ზალია შენ დაბრულო მაგაზე. მე იქნება ყველაფერი რიგზე. მომისმინეთ ბიჭებო. ხო. იცი რა მაინტერესებს? ხო, უფროსო აბა. აი რა გიშლით ხელსო დამისრულოთ? პირობები არ მაქვს. ბავშვ გეფიცები თუ პირობები მქონდეს მე ახლა აქ. პირობებზე მე არანაირი პირობა მე არ გამაჩნია აქ. ბიჭო, რაც მოითხოვე ყველაფერი დაგიკმაყოფილე, ნახე? საჭმელი მითხარი? კი ბატონო. გაჭმევ. ხო. დასალევი მითხარი? დაგალევინე. ქალები მითხარი? ქალებიც იყო. რა ქვია, ფული მითხარი? ფული წინასწარ მოგეცი. აბა რა გინდა, რა პირობებს ითხოვ ეხლა ვერ გავიგე. ბოდიში რა იყო? ეგ რაც შემოთვალეთ ყველაფერი შევუსრულეთ ახლა. რაც მოითხოვეთ ყველაფერი შევასრულე მე. გასაგებია. შენ თავს გეფიცები ზალია ცალკე დაგელაპარაკები მაქალების თემაზე. ხო, ცალკე დაგელაპარაკები მაგაზე. სამ დღეში ჩემო ძმაო, აქ მე გამოვივლი და ბუნგალო დამხვდეს. თორე იგერ ბუიოკს ხედავთ? აი იმ ბუიოკის ქვეშ მიგაბავთ იცოდეთ ორივეს. არ ვიცი. გეიგონი. შენ ისა ხო ჩაგაფიქრა? ხო ჩაგაფიქრა იმ კაცის ნათქვამა, ჰა? მეტის ღირსი ხარ, ბიჭო. ზალია ამ ზღვაში ახ 3-4 ტონა წყალი ხო იქნება? ამას უყურეთ, ბიჭო, ამას უყურეთ, ბიჭო, კაცი შემევიდა ივლისში დასამთავრებელი ბუნგალო ოქტომბერში ამთავრებ. ლამის კაცმა ასეთი რაღაცეები ითხრა და ეს 3 ტონა წყალი თუ იქნება იმაშიო, მაგას მეუბნები. სამი უშველის, ბიჭო. აბა. იმაში ახლა ერთი 20-30 მინიმუმ იქნება. გაჩერია 30 ტონა წყალი არ არსებობს. არა, გეუნე. ასა 30 ტონა წყალი იქნება იმაში ბიჭო, იმაში არ იქნება 30. რა 20. ო მამიკონა. გოგოები დეიარებიან, მაქანა ნახულობ შენ მამიკონა. შემოგევლე მამა. რა არ ვნახულობ მე ყველაფერს ვნახულობ. დავალევინე თვალს წყალი. გოგოს თავი დაანებე და ქაფშას მოგიდე ხელი. მამა შენ მდე მგვანები ყველაფერში, ბიჭო, ა ქალების და იმის ლაპარაკს. შენ გირჩევნია საქმეზე კონცენტრირდე. კონცენტრირდე კი არა ვარ იმის რა კონცენტრირებული ხარ შენც, კონცენტრირებული ხარ, ჩემი არ იყოს. ხო, კაცი საქმეზე კონცენტრირდე. იმავს ვიზა მამას, აბა აქანა. შენი ხნევანობა მამცა დემურიგო. რას ვიზავდი ზალია ბიჭო? რას ვიზავდი და შევიდოდი საზღვარგარეთ. ანუ იქნებოდი ქომების ხელოსანი. აბა შენი ნაპარნიკობა მადგია რამეში. ჩემ ნაპარნიკო მე გამოგზარდე ბიჭო, მაგ უნდა მითხრა ზალია. მაგის ღირსი ვარ მე. გოუკეთე ამნაირს. მე არ გამოგზარდე, მე არ რა გიყვანეს სამსახურში. ვინ გამოგზარდე? კაი, არაფერი ზალია, არაფერი ზალია, მერე დავილაპარაკოთ მაგაზე ცალკე. ხო, მე ჩვენ ვილაპარაკეთ უკვე მაგ საკითხზე. ბიჭო, ისე ნათლია ჩემი ხარ, გეიგე, ერთი პატივისცემა არ მახსოვს ბიჭო, შენგან ამდენი ხანია მონათლული ყავარ ბიჭო. რა იყო, გამაგულავე, პატარა. ერთი მონათლე, რატო გადავაღო? ზღვაზე ვარ, ბიჭო, მომიმასქენი, რაღაცა, გამაგულავე, პატარა. ბანანზე გინდა რომ დაგაჯინავ? რა მინდა, ბიჭო, ბანანზე კი არა, ზღვა არის, ქალები დეიარებიენ. კატერზე? კარგად მოусმინებ ორს, ბიჭო, ნუ შეიჩეჩეტებ თავს ახლა. ის კაცებს რო არა აქვს და ქალებს რო აქვს და კაცებს რო გვინდა ჩვენ მაგი მინდა. საკვერცხე? ო, ზალია, საკვერცხე იქნება ახლა დაგაზილავ ამას. დამეიშტერა ბავშვმა თავი აქ. საკვერცხე. რო დაყვანი სანამ საკვერცხე გინდა შენ იმ ქალებთან. ჰა? აბა რა გინდა? ეიშტერა თავი. რა უნდა ხო? არაფრის მამიკო გეხვეც ბოდიშს გიხდი რომ მოვანათლი ამ კაცშენით. რა გავაკეთო? მამიკონა, რა ასე იყო საჭირო ალბათ და გადავნათლა თუ გინდა ბიჭო. ხო, გადანათლვაზე და მე იმ ქალებზე ცალკე დაგელაპარაკები, მერე კიდე იქ. წავედი ახლა მე. სად მიდიხარ მამიკონა? სად მივდივარ რა, ბუიაკთან გავცურავ იქანა ტუალეტში მინდა. მერე აქვე შედი შვილო, ვინ დაინახავს მაგას? შეცურე, გამოცურე. არა, დიდი მინდა, დიდი. ჰა, დიდი თუ გინდა მამა, გასცი ბუიოკს. წავედი ახლა და დამიძახე თუ რამე დამირეკე. მამიკო, მომისმენე შენე, ზღვიდან რო ამოხვალ. კატერები რო ქირავდება, ხო იცი? ერთი კატერი წამიყვანე ჩვენს. აუ, მიკატავოთ მამიკონა. არა, მამიკო, რა მეკატავება, გადანახული მაქვს ბიჭო, აქანა ფიცრები, მასალები, რაღაცეები და კატერით გევიყვან აქედან. კაი, მამიკონა, კაი. მოვალ ახლავე. ხო. რა გადანახული? რა იყო ზალია, გაგიკვირდა? ჩემგან არაფერი არ გამიკვირდა. აბა რა გინდა, გამატანია ესენი აქედან ახლა. მოვა კატერი აქანა 20 წუთში. მიმიხედე კატერს. ბატონო. ხო ჯიგარო. ყველაფრის ხელოსანი ვარ ძმაო. კი. ხო რა 90 ლარი კვადრატი ძმაო, ნაკლებად მე მაგას. ხეს ვერ მოვკიდებ. ხო. 90 ლარი იქნება. აგერ ვარ მუხიანში ძმა ორ დღეში მოვალ. ხო? კაი ჯიგარო, კაი. რა იყო? ბიჭო, არაფერი მეტლახკაფერს 22 ლარად თუ გამიკეთებო და რა ვქნათ? ბიჭო 22 აბა რა უნდა ვქნა? ახლა მამისმინე მე გავალ კატერზე დავიწყებ რაღაცეების დალაგება, შენ უცბად მომიპარიატკე ესე და მოვალ ახლა. რა პრობლემა არის 22 ლარი რა ამბავია? იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.